სამშაბათს 4 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი და ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ ერთმანეთს თეთრ სახლში შეხვდნენ. ორი ქვეყნის ლიდერებმა განიხილეს ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე დაძაბულობა და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ფარგლებში მიღწეული პროგრესი. პრეზიდენტმა ტრამპმა აღნიშნა, რომ ვაშინგტონმა ღაზის სექტორზე კონტროლი უნდა აიღოს. ამისთვის კი ის ამერიკის ჯარების განთავსებას არ გამორიცხავს. მისი აზრით, ეს ღაზის რეკონსტრუქციას დააჩქარებს. ამერიკის შეერთებული შტატები ღაზის სექტორს დაიკავებს და ჩვენს ხალხთან ერთად ვიმუშავებთ. ღაზა ჩვენს მფლობელობაში იქნება და სანაცვლოდ პასუხისმგებელი ვიქნებით ყველა ბომბის განაღმვასა და სხვა იარაღის დემონტაჟზე. ნანგრევებისგან ტერიტორიის გაწმენდაზეც. შევქმნით ეკონომიკური განვითარებისთვის საჭირო გარემოს, რომელიც შეუზღუდავს სამუშაო ადგილებსა და მოსახლეობისთვის საცხოვრებელ პირობებს გააჩენს. ბენიამინ ნეთანიაჰუ პირველი ლიდერია, რომელიც დონალდ ტრამპს როგორც პრეზიდენტს თეთრ სახლში ეწვია. შეხვედრა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევის შემდეგ გაიმართა. დონალდ ტრამპისა და მისი მრჩეველების აზრით, შეთანხმება დიდხანს არ გასტანს. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელის მთავრობა დადებითად აფასებს ტრამპის ადმინისტრაციის ძალისხმევას ომის შეწყვეტასთან დაკავშირებით, ბენიამინ ნეთანიაჰუზე არ წყდება ზეწოლა მისი ულტრამემარჯვენე პარტნიორი პოლიტიკოსებისგან, რომლებსაც ომის განახლება სურთ. დონალდ ტრამპის ინიციატივა გადაასახლონ 2 მილიონზე მეტი პალესტინელი ეგვიპტეში, იორდანიაში ან სხვა არაბულ ქვეყნებში არ გაიზიარეს ეგვიპტისა და იორდანიის მთავრობებმა. პარალელურად თელ-ავივში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან მძევლების ოჯახებმა საპროტესტო აქცია გამართეს. მომიტინგეებმა მოუწოდეს პრეზიდენტ ტრამპს დარჩენილი მძევლების გასათავისუფლებლად მუშაობა გააგრძელოს.